Vai gavi daudz gan man dar ko, un kas esmu spēlējis tik sai gatsa, un man dāls tas atesli. Keti ļa galaksa tu visu da vitarca da iznes kasta mat, movidam teri misi. Un da dāls tas agvars di šoris ips samas da cārvi da udes agmosten da džajiligi, da nākupi gamu iko mašin gamu šte agvars digi. Movides monan iki da utkhe sakhlis upal samas dar kves. Upal vanu aratesli keti dāls tas ia galaksa šen sa, un ei agmosten da agvars di, holo man kuam, terman kats man koigi. Ხოლო მონოთამატ რქვეს მას, გნებავს არა ითა მივიდი და გამოარჩიოთ იგი? ხოლო მან რქვა მათ. არა ნუ უკვე შეკრებას აგვარზე ძაღმოფხუროთ იფლიცა. აცარეთ იგი თან აღორძინებათ ურთიერთას, ვიდრე ჟამადნენ კისა და ჟამსამ კისა საუბიძანა მომკალთა მათ. შეკრიბეთ პირველად ღვარზდიგი და შეკარდ ნეულად, რაიგი დაიწვას, იგი ხოლო იფლი იგი შეკრიბეთ საუნჯესად ჩემსა. ეშმაკის ერთ-ერთი მზაკვრობა სწორედ იმაშია, რომ ჭეშმარიტებას მცდარობა შეურიოს. მიიღბავს რა მას სხვადასხვაგვარი მიმსგავსები ჭეშმარიტებისადმი, რათა ამით ადვილად მოატყუოს მიმდევრი ადამიანები. აი რატომაა, რომ უფალი მტრის მიერ დათესის რაიმე სხვა თესლს კი არ უწოდებს, სხვა თესლის სახელს კი არ უწოდებს, არამედ ღვარლს, რომელიც ერთი შეხედვით ხორბალს ჰგავს. შემდეგ გვიხსნის ბოროტი ჩანაფიქრის ხერხსაც, მძინარი ადამიანის მეშვეობით, რომ ხორციელდება. არამცირე საფრთხეს უქმნის იგი თავის უფროსებს, რომელიც უპირატესად არიან პასუხისმგებლნი ტყანის დაცვაზე, თუმცა არა მხოლოდ უფროსებს, არამედ მათდამი დაქვემდებარებულებთაც. ამ სიტყვებით იგი გვიჩვენებს იმასაც, რომ ცდარობა ჭეშმარიტების შემდეგ მოდის, რადგან თავად ეშმაკიც თუ კი არ დაინახავს, რას შეიძლება მიბაძოს, ვის მიმართ შეიძლება ხრიკე მოაწყოს, არაფერს არ იწყებს, ისიც კი არ იცის, რით შეიძლება დაიწყოს თავისი საქმე. მაგრამ ითქვი შენ, როგორ უნდა გაძლო ძილის გარეშე? ბუნებრივი ძილის გარეშე მართლაც შეუძლებელია, ნებაყოფლობითისა კი შესაძლებელია. ამიტომ თქვა პავლემ, ღვიძარი იყვნით კიცეთ დე კი წარწმუნებასაც და პირველი კორინთიანთა 16 თავის 13 მუხლში. რაღაც მსგავსი მოხდა ქრისტიანობის დასაწყისში. მრავალმა წინამძღვარმა ეკლესიისა შეიყვანა, რომ მასში მძაკვარი ადამიანები, ფარული მწვალებლები. იორი გზა გაუხსნა ეშმაკს თავისი მზაკვრობის განსახორციელებლად. უფალი განაგრძობს მწვალებელთა ქცევის მთელი სიზუსტით აღწერას. მხოლოდ ეს აღმოსცენ და ჯერჯერობით ნაყოფი გამოიღო, მაშინ გამოჩნდა ღვარზე იგიო. ასევე მოქმედებენ მწვალებლებიც. თავიდან ისინი თავს იფარავენ. როდესაც მოიკრებენ ხნეობას და მიიღებენ სრულ თავისუფლებას სიტყვისა, სწორედ მაშინ უშვებენ შხამს, მაგრამ რისთვის შემოყავს უფალს მონები, რომლებიც მომხდარს უყვებიან? რათა მიეცეს შემთხვევა, თქვას, რომ არ უნდა დაუხოცოთ მწვალებლები. ეშმაკს იგი მტერკაც უწოდებს, რადგანაც იგი ართეს და მანამდე, რადგან არაფერი იყო დასაღები, მაგრამ როდესაც უკვე ყველაფერი დათესილია, ისიც თესავს, რათა გააფუჭოს ის, რაც მიწას მოქმედს მრავალი შრომის ფასად დაუჯდა. დააკვირდი მსახურთა გულმოდგინებასაც, ისინი მზადარიან მაშინვე აღმოფხვრან ვარძდი, თუმცა დათ წინდახედულად არ იქცევიან. ამას გვიჩვენებს მათი მზრუნველობა ნათესზე. მათ მხედველობაში აქვთ არა ის, რომ დაისაჯოს ვარდის დამტესი, არამედ მხოლოდ ბატონის მიერ დათესილის გადარჩენა სურთ. თუმცა მათ ამოარჩიეს საშუალება დაავადების მოსასპობად, მაგრამ ვერ ბედავენ მისი სრულეში მოყვანას, არამედ ბატონის განაჩენს ელიან და ეკითხებიან: გნებავს არა ითა მივიდე და გამოარჩიოთ იგი? ბატონი რაღაც პასუხობს, უკრძალავს მათ ეუბნება რა: ნუ უკვე შეკრებას აღვარდისას აღმოფხვროთ იფქრიცა. ამ სიტყვებით ქრისტე კრძალავს ომებს, სისხლის ღვრასა და მკვლელობას. მწვალებლის მოკვლაც არ შეიძლება. სხვაგვარად ეს გამოიწვის შეურიგებელ ბრძოლას მთელ სამყაროში. მას შესაძლებელი ამბობს ის: თუ კი თქვენ მათ დროზე ადრე აღმოფხვრით, მოუწაფეთ რა სიცოცხლეს ადამიანებს, რომელთაც ჯერ კიდევ შეეძლოთ შეცვლა და გამოსწორება, მოსპობთ მას, რასაც ხორბლად ქცევა შეეძლო. ამრიგად უფალი არ კრძალავს მწვალებელთა მოთოქვას, მათ გაჩუმებას, მათ დარბევას, არამედ კრძალავს მათ მოსპობასა და დახოცვას. თუ კი მწვალებელი ნაყოფის გამოუღებლად მოკვდება, მასზე უეჭველად მოიწევა სასჯელი. უბრძანო მომკალთა მათ, ამბობს უფალი: შეკრიბეთ პირველად ღვარზე იგი. რატომ პირველად? რათა მოწაფეებს არ მისცეს საფუძველი შიშისათვის, რომ ღვარზთან ერთად ხორბალიც აღმოფხვრა. ხორბალსაც აღმოფხვრია და შეკარტ ძნეულად რაიდე დაიწვეს, ხოლო იფქლი იგი: შეკრიბეთ საუნჯერსად ჩემსა. ამ მიგავის განმარტება თავად უფალ იესოს მიერ, 13 თავის 37 53 მუხლები. ხოლო თავად მან მიუგო და რქვა მათ, რომელიც თესავს თესასა კეთილსა ძე კაცსა იარს.
ხოლო აგარაკი იგი ესე სოფელი არს, ხოლო თესლნი იგი კეთილნი ესე არიან ძენი სასოფელისანი და ღვარძლნი იგი არიან ძენი უკეთურისანი. ხოლო მტერი იგი რომან დაათესა იგი ეშმაკი არს და მკა იგი არს აღსასრული ამის სოფლისაი და მომკალნი იგი არიან ანგელოზნი. ვით არც იგი შეგიან ღვარძლი და ცეცხლი და დაწვიან, ეგრეთ იყოს აღსასრული ამის სოფლისაი. რამეთუ მოვლენეთ ძემან კაცსემან ანგელოზნი თვისინა შეკრიბნენ სუფებისაგან მისისა, ყოვენი საცდუნი და მოქმედი უჯულოებისანი. და შესთხნენ იგინი სახულმოსა მას ცეცხლისასა, მუნი ყოსტირილი და ღრჭენაი კბილთაი. მაშინ მართალნი გამოუბრწყინდნენ ვით არც ამ ზე, სასუფელოსა მამისა მათსა, რომელსა ასხენ ყურნის მენად ისმინე. ხოლო უფალი ხომ შორსაა იმისგან, რათა სასჯელი მიაგოს. ეს იგიდანაც ჩანს, რომ როდესაც ჯის, სხვების მეშვეობით ჯის, კერძოდ კი ანგელოზების, მაშინ მართალნი გამოუბრწყინდნენ ვით არც ამ ზე, ეს იმას კი არნიშნავს, რომ ისინი იბრწყინებენ მზესავით, ისევე როგორც მზე. მაგრამ რამდენზე ჩვენ არ ვიცით ხომ ამ ნათობი მზეზე უფრო ბრწყინვალე რომ იქნებოდა, უფალი იყენებს იმ ხატვას, რომელიც ცნობილია ჩვენთვის. ზოგიერთ სხვა ადგილას ქრისტე ამბობს, რომ მკა უკვე მოიწია. ასე მაგალითად, როდესაც სამარიტელებზე საუბრობს: აღიხინეთ თვალნი თქვენი და იხილეთ ყანები, რამე თუ სპეტაკარიან და სამკალა დაწვე, იოანე სახარების 4:35. და კიდევ: სამკალი ფრიად არს, ხოლო მუშაკნი მცირე, ლუკას სახარების 16:10. ამრიგად, რატომ თქვა იქ, რომ კა უკვე მოიწია, ხოლო აქ ამბობს, რომ კა ჯერ კიდევ იქნება? იმიტომ, რომ სიტყვა კა მოაქვს სხვადასხვა მნიშვნელობით. რატომ ასევე, რომ თქვა სხვა ადგილას: სხვაი არს მთესვარი და სხვაი არს მომკალი, იოანე სახარების 4:35. აქ ამბობს, რომ მთესვარი თავადაა, იმიტომ, რომ იგი, როდესაც იუდეველთა და სამარიტელთა წინაშე საუბრობს, მოციქულებს კი უპირისპირებს თავს, მოციქულებს კი არ უპირისპირებს თავს, არამედ წინასწარმეტყველებს, რამდენადაც ის წინასწარმეტყველთა მეშვეობითაც მთესავდა. ზუსტად ასევე ხანდახან ერთსა და იმავეს მკასაც უწოდებს და თესოსაც, ხმარობს რა ამ სიტყვებს სხვადასხვა მნიშვნელობით.